ახალგაზრდა მომღერლის ნუცა თოფურიას სადებიუტო მუსიკალური ალბომის პრეზენტაცია ბრავო რეკორდსში შედგა. 10 სიმღერიანი ახალი ალბომი თანამედროვე ჟღერადობისა და რეტრო სტილის არის. ალბომში შესული სიმღერები და რეპერტუარი მუსიკალურმა პროდიუსერმა მარინა ბერიძემ სპეციალურად შეარჩია და ქართული და უცხოური სიმღერების ახლებური ვერსიები შეიტანა. მომღერალ ნუცა თოფურიძის ალბომი სახელწოდებით მოვალ ბრავო რეკორდსში ჩაიწერა. ახალ ალბომს მომღერალი ბენდ ნიუტონთან ერთად მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე 26 ნოემბერს წარადგენს და პირველ სოლო კონცერტს გამართავს. დღეს ვარ ძალიან ბედნიერი, რას უნდა ელოდეს, არ ვიცი, მე მინდა რომ ყველა მოვიდეს კონცერტზე და თავისი თვალით და ყურით ნახონ. მოვალ სცენაზე დიდ მოსვლას ნიშნავს. მე მაქვს რა თქმა უნდა სიმბოლური დატვირთვა ჩემთვის ამ სიმღერას, იმიტომ რომ მოვალ ზუსტად ინოლა გურგულიას მოვალ სიმღერამ ძალიან დიდი წარმატება მომიტანა, ყოველთვის აღნიშნავ ამას. და ამავდროულად მოვალ მე მაქვს ჩემი განსაკუთრებული ახსნა თუ რატომ დავარქვი ალბომს მოვალ. და დიდი სიტყვა მაქვს გამიგრძელდა, იმიტომ რომ ყველაფერი რაღაც ისე მინდა კონკრეტულად ახსნა და ამას უკვე კონცერტზე ყველაფერს ვიტყვი. ძალიან კეთილი, ძალიან ლაღი და ძალიან პოზიტიური. და აი ყველას ერთად მოგვინდა რომ რაღაც ჰაერი ჩაგვესუნთქა სიკეთის. იმიტომ რომ საჭიროა. ძალიან საჭიროა ეს და მით უმეტეს ნუცა გაძლევს ამის საშუალებას. თვითონ როგორც კი მასთან კონტაქტზე გადიხარ, იმ წუთშივე გრძნობ, რომ არის ძალიან პოზიტიური ადამიანი. ეს ალბომი რაღაც განსაკუთრებული და ვინტაჟურია, თავისი რეპერტუარით, თავისი შემადგენლობით, ჟღერადობით, ოღონდ ახლებური ვერსიებით, ახლებური ჟღერადობით და ვფიქრობ, რომ ძალიან მოეწონებათ ქართულ მუსიკის მოყვარულებს. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ 26 ნოემბერს მარჯანიშვილის თეატრში გამართება აი ამ ალბომის საპრეზენტაციო კონცერტი, სადაც იქნებიან სპეციალური მოწვეული სტუმრები, ახალგაზრდა მუსიკოსები და რა თქმა უნდა ბენდი ნიუტონი, რომელსაც მე გამოვყობ როგორც ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ თავისი ხელწერის მქონე ბენდს, რომელმაც ძალიან ლამაზად შეავსო არანჟირებები და გააკეთა საუცხოო ვერსიები ამ სიმღერების.